ცივი მზის კონექციურ ზონაში კონექციის დაწყება ხდება იმ შემთხვევაში თუ კი გარემოს ტემპერატურული გრადიენტი გადააჭარბებს ადიაბატურ ტემპერატურულ გრადიენტს. Და ეს მართლაც ხდება იმ ადგილას, როდესაც ხდება კონვექციურსა და სხივურ გარსებს შორის ფენაში. Და ამ ფენაში სწორედ ტემპერატურული გრადიენტი არის მეტი ვიდრე ადიაბატურული გრადიენტი და შესაბამისად იწყება კონვექცია. ზედზე დამზერილია რამდენიმე სახის კონვექციური უჯრედები. Პირველ ყოვლისა ყველაზე მკაფიოდ გამოვლენილი ეს არის გრანულაცია, რომელიც დაიმზირება ფოტოსფეროს დონეზე. დამზერილია შემდეგ უფრო დიდი კონვექციური უჯრედები, რომელსაც სუპერგრანულაცია ეწოდება. ამ ნახატზე თქვენ ხედავთ ამ ორი ტიპის გრანულაციას. Და განსხვავება არის იმაში, რომ სუპერგრანულაციური უჯრედები უფრო დიდია, ხოლო გრანულაციური უჯრედები უფრო პატარა. Გარდა ამისა, არსებობს მოსაზრება, რომ შეიძლება არსებობდეს გარდამავალი ზომის კონვექციური უჯრედები, რომელთა ზომაც არის აი ამ სუპერგრანულაციურ და გრანულაციურ უჯრედების ზომებს შორის და ამას მეზოგრანულაციას უწოდებენ. პირველად მოდის განვიხილოთ გრანულაცია. ეს არის ძალიან საინტერესო მოვლენა, ძალიან დინამიური მოვლენა. ახლა აქ ამ სლაიდზე არის მუვი, სამწუხაროდ ფორმატი არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ გიჩვენოთ ეს მუვი და ჩვეულებრივ ლექციაზე აუცილებლად განახევთ. და აქ ამ მუვიზე თქვენ დაინახავთ, თუ როგორი დინამიურია მზის გრანულაცია და მუდმივ მოძრაობაშია მთელი პლაზმა. Და გრანულაციური უჯრედების საშუალო სივრცული ზომა, ანუ მისი სიგანე არის დაახლოებით 500,000 კილომეტრი, ხოლო საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა დაახლოებით 5-15 წუთი. ამ როდესაც თქვენ აკვირდებით მზის ფოტოსფეროს, ძალიან ადვილად შეამჩნევთ, რომ ეს კონვექციური უჯრედები ამოდიან, მერე ხდება მათი უფრო ნათელია გარემოსთან შედარებით და შემდეგ რაღაც დროის მერე ხდება მათი გამუქება და უკან ჩადინება. სწორედ ეს იმას აღწერს, რომ როდესაც გრანულაციური უჯრედი ამოდის მზის ზედაპირზე, ის უფრო ცხელია, შემდეგ ცივდება, გარემოს გადასცემს ტემპერატურას და უკან ჩაედინება. საშუალო სიჩქარე გრანულაციის არის 1-2 კილომეტრი წამი და გრანულაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მზის ზედაფენებისთვის, რადგან როგორც შემდეგ ლექციებზე გეტყვით, ზედაფენებში ხდება ტემპერატურის გაზრდა და თუ რატო ხდება ეს, აუხსნელია პრობლემა, ეს პრობლემად რჩება მზის ფიზიკაში. Და სწორედ ითვლება, რომ ეს გრანულაციური ენერგია, მექანიკური ენერგია, რომელიც აქვს გრანულებს, შეიძლება გარდაიქმნას სითბურ ენერგიად, ანუ მოხდეს ამ მექანიკური ენერგიის გადატანა ზედაფენებში და იქ მოხდეს მათი დისიპაცია და შესაბამისად პლაზმის გაცხელება. გრანულაციური უჯრედები შეიძლება დამოკიდებული იყოს თუ სად ამოდიან ისინი. მაგალითად, ცნობილია, რომ ძლიერი მაგნიტური ველის კონცენტრაციის ადგილებში გრანულაცია შესუსტებულია. მაგალითად, მზის ლაქებში გრანულაცია თითქმის არ არსებობს, ხოლო შედარებით ნაკლები მაგნიტურ ველთან ეგრეთ წოდებული არანორმალური გრანულაცია დაიმზირება, რომელსაც აქვს უფრო დიდი სივრცული მასშტაბები. Თუ რატო ხდება ეს, ჯერჯერობით საბოლოო ცნობილი არ არის, რა თქმა უნდა, არის მოსაზრებები, თეორიები, თუმცა ეს ბოლომდე გადაწყვეტილი არ არის. შემდეგი, რომელიც მინდა რომ მოგიყვეთ, ეს არის სუპერგრანულაციური უჯრედები, სუპერგრანულაციური კონვექციური უჯრედები და ეს ძირითადად დაიმზირება დოპლერის წანაცვლების შედეგად. დოპლერის წანაცვლება ალბათ გაგიგიათ, ეს არის სპექტროსკოპული მეთოდი, როდესაც მოძრავი წყარო გამოასხივებს ტალღას, ამ ტალღის სიხშირე უძრავი დამკვირვებლის მიმართ იცვლება იმის მიხედვით, ეს წყარო ჩვენსკენ მოძრაობს თუ ჩვენგან მოძრაობს. თუ კი წყარო მოძრაობს ჩვენსკენ და ამ დროს მოხდა გამოსხივება, ტალღის გამოსხივება, მაშინ ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ტალღის სიხშირე არის უფრო მეტი, ვიდრე თავის წყაროს სისტემაში. ანუ
ჩვენსკენ მოძრავი წყარო, წყაროდან გამოსხივებული სინათლე წაინაცვლებს უფრო იისფერი სპექტრის იისფერი უბნისკენ. ხოლო წყარო, რომელიც ჩვენგან მიემართება, მის მიერ გამოსხივებული ტალღის სიხშირე მცირდება, ანუ შეიძლება ითქვას, რომ წყარო, რომელიც ჩვენგან მიდის, მის მიერ გამოსხივებული სიხშირე წაინაცვლებს სპექტრის წითელი უბნისკენ. Შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ამ სპექტროსკოპული მეთოდით განსაზღვროთ პლაზმა აქ ჩვენსკენ მოემართება თუ ჩვენგან მიემართება. Სწორედ აი ამ დოპლერის განაცვლების მეთოდის შედეგად მოხდა სუპერგრანულაციული უჯრედების დამზერა და აი აქ ამ სურათზე თქვენ ხედავთ მზის დოპლეროგრამას, ასე ვთქვათ, და ხედავთ, რომ მთელი მზის ზედაპირი არის დაფარული წითელი და ლურჯი ფერებით, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ადგილებში პლაზმა ან ჩვენსკენ მოედინება, ან ჩვენგან მიედინება და სწორედ ეს არის აქ ხედავთ სუპერგრანულაციურ უჯრედებს. სუპერგრანულაციური უჯრედის ზომა არის გაცილებით დიდი, ვიდრე გრანულაციისა და აღწევს და 25-35000 კილომეტრს. ამ დაახლოებით 25-30-ჯერ მეტია ვიდრე გრანულაციის სივრცული მასშტაბი. ხოლო სიცოცხლის ხანგრძლივობა საკმარისად დიდია, დაახლოებით 1 დღეამდე შეიძლება მეტიც, და ასევე სიცოცხლის ხანგრძლივობაც არის გაცილებით მეტი ვიდრე გრანულაციური უჯრედის. სამაგიეროდ სუპერგრანულაციის საშუალო სიჩქარე არის შედარებით ნაკლები და მხოლოდ 0.15 კმ-ს აღწევს მაშინ, როდესაც გრანულაციის სიჩქარე დაახლოებით 1-2 კილომეტრი წამია. გარდა გრანულაციისა და სუპერგრანულაციისა, შესაძლებელია არსებობდეს სხვა კონვექციური უჯრედებიც, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეგრეთ წოდებული, მაგალითად ეგრეთ წოდებული მეზოგრანულაცია, რომელიც მეცნიერები თვლიან, რომ შეიძლება არსებობდეს, მისი საშუალო სივრცული ზომა არის 10,000 კილომეტრი და ის არის რაღაც შუალედური სუპერგრანულაციური და გრანულაციური უჯრედების სივრცულ ზომებს შორის. ასევე ნაწინასწარმეტყველებია, რომ ზეზე არსებობენ უფრო დიდი კონვექციური უჯრედებიც, ეგრეთ წოდებული გიგანტური უჯრედები, რომელთა სივრცული ზომა 300,000 კილომეტრს აღწევს, ანუ არის ძალიან დიდი, თუმცა მათი დამზერა ჯერჯერობით ვერ ხერხდება. არის რაღაცა მოსაზრებები, თითქოს იყო ცდელობებიც, რომ ვთქვათ, კონკრეტული დაპირება აეხსნათ გიგანტური უჯრედების საშუალებით, მაგრამ ჯერჯერობით ეს დამტკიცებული არ არის. მზის კონვექციურ გარს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მზის ენერგეტიკული პროცესებისთვის. როგორც გითხარით, კონვექცია, გრანულაცია შეიძლება იყოს მზის კორონის გაცხელების ერთ-ერთი მთავარი წყარო. ითვლება, რომ ეს მექანიკური ენერგია შეიძლება გარდაიქმნას მაგნიტურ ველის ენერგიაში, მოხდეს მისი გადატანა ზედაფენებში, კორონაში, ვთქვათ, და შემდეგ მოხდეს ამ ენერგიის სითბოში დისიპაცია. გარდა მაგისა, კონვექცია და დიფერენციალური ბრუნვა ორივე ერთად იწვევს მზის მაგნიტურ ველის გენერაციას, ეგრეთ წოდებულ დინამოს. მე ამის შესახებ შემდეგ ლექციებზე გესაუბრებით, და სწორედ ეს მაგნიტური დინამო არის ის მექანიზმი, რომელიც მზის მაგნიტურ ველს განსაზღვრავს, რომელიც იწვევს მზის ლაქების პერიოდულობას, მზის ლაქების ციკლურობას, ასევე ამოფრქვევებს, ანთებებს, რომლებიც დიდ გავლენას ახდენენ დედამიწაზე კოსმოსური ამინდის სახით. ეს იყო მესამე ლექციის დასასრული. ამ ლექციაზე მე გესაუბრეთ მზის გულის, სხიური გარსისა და კონვექციური გარსის შესახებ. შემდეგ ლექციებზე ჩვენ უკვე გადავალთ მზის სხვა ფენებზე და გესაუბრებით მათ შესახებ. კარგად ბრძანებით.